ზოგადად ძალიან მიყვარს სხვადასხვა შენობების შესწავლა და ერთხელ სკოლიდან ბრიტანეთში რო წავედით ინგლისურის სასწავლებლად, ესე წავედი რა, ესე სასტუმროში დავიარე სართულები, იქ ვინც გვახსნენ უფროსები მშობლებმა მასწავლებლებმა ძებნა დამიწყეს და უკვე რო ჩამოვდიოდი მერვე სართულიდან, სადღაც რო ვიღაც კიბეზე რო იტყვიან დამიჭირეს და მოკლედ ეს ამას ვერც გადავეჩვიე და ამ სასტუმროშიც ესე დავიარე ტელეფონები და აღმოვაჩინე მთელი სამყარო იმ მაგიური კარის მიღმა. ნუ ეხლა მაგიური და მთელი სამყარო ცოტა პირობითი ნათქვამია, მაგრამ ნახავთ კიდეც რაც არის. ხო და კიდევ ზოგადად ადამიანებს ძალიან უყვირთ ხოლმე უსინათლო როგორ უნდა ატაროს. და არადა სინამდვილეში ხშირად მეც დავყავარ ხოლმე სხვა უსინათლოებს. მე იმდენად ხშირად არა, მაგრამ მეც მქონია შემთხვევა, როცა სხვა უსინათლო სადმე წამიყვანია. აქ ამ წუთას უსინათლო არ ყავს, ამიტომ ყავს სამაგიეროდ თამარი, რომელსაც თვალები აქვს ახვეული და ეხლა გაჩვენებთ, როგორ არის შესაძლებელი, რომ ხელჯოხით ერთმა უსინათლომ ატაროს მეორე თან საკმაოდ რთულ და ცოტა საშიშ გარემოშიც. მოდი თამარ, აბა თუ მომძებნი ეხლა ჩემს დაბს. ახლა ზუსტად სად არის ეს კარი კი არ ვიცი, მაგრამ სადღაც ამ მიმართულებით არის. აჰა. გავაღეთ. იმედია შუქები კარგად არ მიიქება ხოლმე. აქ იგივე დიდები წევს, თუ გინდა მარცხენა ხელით იპოვე ის რა ქვია, მოადგილეს. ოკეი. და ესე, ესე. მეორე მხარესაც გვაქვს მოადგილი, რაზე გაწვავი არ ვიცი. ხო, ნუ მოკლედ აქ რაღაცა კუთხეში, ნუ რაღაც კუთხეც არის. სიწუთი, აი აქ ძალიან ცუდი ორომოა პირდაპირ გზაში, ანუ თუ გინდა მაშინ რომ ჩავარდე, მაგას ავარდე, თავად აქეთ წამოდი, ჯობია. ესე. კარგადაც ვერ გიხსნი, მაგრამ ხო, აი კედელი დახრილია, აქ რაღაცა ერთი წუთი, აქ სივიწროვია და ალბათ ესე უნდა გადავიტანო ხელი გვერდულად, აი ძალიან გვერდულად, აი აქ არის რაღაც. თან ცოტა ისეთი პასუხისგებლობაც არის ეხლა უსინათლოს ტარება სხვისი. კაი, შენ დაიმტვრევი, მაგრამ ანუ თვითონ როცა უსინათლო აუ, აქ შუქი არ ინთება კაცო, აუ. არ ვიცი, აქ არაფერი არ გამოჩნდება. ნუ იატაკი არის. სჭერიც დახრილია, ნუ აი ესეთი ოთახია რა. არ ვიცი, ეგ მე მგონი It's dark. Yeah, The I know, light. I don't know what to do. The light oh, Okay. yeah, that's good. კაი, რაღაც მელეში გამოდიალებთ. პრინციპში აქ ყველგან ვიწროა იდეაში. აი იქ მერე. Oh. აქაც არის. Oh no, that's the fire alarm. ერთ წამი, თამარ, აი ამ კედლისკენ ცოტა გამოიწიე, რომ კარი გამოვაღო. ნუ აქაც არ ინთება შუქი. რაღაც დასაწყობებულია აქ რაღაცი. Just fill it a bit so that. და ჩვენ გვაქვს კიდე კიბეები, აი შენ უკან კიბეები ესე გამოვეცოდე. ეხლა აქ აქაც ორივე მხარეს არის მოაჯირი და მარცხნივ მოძებნე და წავედით. აუ მე აუ აქ სულ სიბნელეა. აქ კიდევ რა ოპ, სულ ჩავხრე. Can someone somehow go there Oh. Light it up? Oh. And yeah, Yeah. Yeah, just It go. doesn't work. You Oh. probably should get in the Yeah. in that room and it will light. Yeah. Also, I just got a message on WhatsApp. We should not make noise when walking the corridor. Okay, yeah. And yeah, just თამარ შენ ანუ ზუსტად მეტყვი. Oh. Wait, I'm gonna put the flash on. Yeah. იმედია აქ აი აქ რაღაც ასე გამოვიწერს. ერთი, კარი. ოდნავ მოკლედ, აი ესე ხალხო გამოვედით სხვა სართულის, დაბლა სართულის, ნუ მეორე კორპუსში, ესე ვთქვათ. ეს არის იქ.